ქვენ უყურებთ მე-9:00-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. რუსეთის საქართველოს მოქალაქეთა დეპორტაციის მეორე ტალღას იწყებს. ამის შესახებ ოფიციალური განცხადება რუსეთის საიმიგრაციო სამსახურის უფროსმა კონსტანტინე რომანოვსკიმ გააკეთა. ამ განცხადების პარალელურად დღეს სტრასბურგში რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს საქმის ბოლო მოსმენა გაიმართა. საქართველო მეზობელ ქვეყანას 2006 წლიდან ქართველების მასობრივად გამოდევნას ედავება. Ჩვენთან საქართველოს 9000-ზე მეტი ისეთი ადამიანი ცხოვრობს, რომლებსაც რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე 90-დღიანი ყოფნის რეჟიმი დარღვეული აქვთ. ამ ადამიანებს მოძევნით და მათთან დაკავშირებით გადაწყვეტილება სასამართლო მიიღებს. ჩვენ წესრიგი უნდა დავიცვათ. რუსეთის ფედერალური საიმიგრაციო სამსახურის განცხადება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო უკვე გამოეხმაურა. დღეისთვის რუსეთში მიმდინარე ადამიანის უფლებების მასობრივი და უხეში დარღვევების ფონზე საქართველოს მოქალაქეებისა და ეთნიკური ქართველების დევნის მორიგი კამპანია კიდევ უფრო თვალსაჩინოს ხდის კრემლის დამოკიდებულებას ადამიანის უფლებების მიმართ. კონსტიტუცია 52 მუხლის იურისტები მიიჩნევენ, რომ მეზობელი ქვეყნისგან მსგავსი განცხადების შემდეგ შესაძლებელია დეპორტაციის მეორე ტალღა დაიწყოს. შესაძლებელია კვლავ იყოს ადამიანის უფლების დარღვევის ფაქტები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან თუ კი ეს ადამიანები არიან არალეგალები, გარკვეულწილად დოკუმენტაცია არ აქვთ წესრიგში და ისინი იმყოფებიან მის ტერიტორიაზე, მთავარი საკითხი შემთხვევაში ის არის, რომ დეპორტაცია არ მოხდეს ადამიანის ფუნდამენტური უფლებათა დარღვევის შემთხვევაში. საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ სარჩელი 2006 წელს რუსეთიდან ქართველების დეპორტაციასთან დაკავშირების სტრასბურგის სასამართლოში 2007 წელს შეიტანა. დღეს ამ საქმის ბოლო მოსმენა გაიმართა. ჩვენი დავის მთავარი ხაზი არის ის, რომ რუსეთის ფედერაციის პასუხისმგებლობა დადგეს ეთნიკური ნიშნით ქართველების დევნისა და მათი დეპორტაციისთვის, ასევე ამ პროცესში ადამიანის უფლებების დარღვევისთვის. რუსეთის მიერ 2006 წელს საქართველოს მოქალაქეების დეპორტაციის დროს 2 ადამიანი გარდაიცვალა. სტრასბურგის სასამართლო ამ ფაქტებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას რამდენიმე თვეში მიიღებს.